კავკასიაში ავაშერ მრავალი საუკუნის გამოში თანამედროვე სახელმწიფო იცით რატო რა მოხდა 2008 წელს იამადაევებმა ჩეჩნებმა თქვეს უარი ცხინვალში ბრძოლაზე ჩვენ ორივე იამადაევი მოკლეს ამის შემდეგ ერთი საიმიროებში სადაც გაიქცა მანამდე მისი ძმა მოკლეს თეთრი სახლის მოსკო რატო იმიტომ რომ უკვე ჩილო კავკასიური პოლიტიკა ქონდა ქონდა ის რომ ჩვენ შევძელით ამ ხალხებთან ურთიერთო იმიტომ რომ რუსეთის ადრე თუ გვიან კონტროლს დაკარგა ადრე თუ ჩემი ვარაუდია მაქსიმუმ რამდენიმე წელიწადში აი ამ თელ პერიმეტრზე აი რასაც უყურებთ უფრო ხე ბრღამია მაგრამ დღე უყურებ ხობა იქით რა არის იქ დაკარგავს აუცილებლად კონტროლს ჩვენ ამ ხალხებთან თუ ხოლმე ურთიერთო მაგრამ ამ კონტროლის დაკარგვის პირველი ეტაპი 2008 წელი როცა იამადაევების ჩეჩნულმა რაზმებმა პრაქტიკულად გარდა ცალკეულ გამოაყენესა უარი თქვეს ბრძოლაზე ეს არის რაც ჩვენ რაც ჩერქესები დღეს ადიღელებს უმნიშვნელოვანეს ნაწილი. დღეს რო იყოს აფხაზობის თითის გამძლეობი არ იყო. თუ იომებდნენ, იომებდნენ, თუ იომებდნენ. ჩვენ რომ არ გვიდა, მაგრამ რო იყოს 92 წელი, იომებდნენ საქართველოს ხარეს. რამდენიმე ჯერ ჩამოვიდნენ მათი ლიდერები და მე ვიცი მათი რიტორიკა რა არის დღეს. ეს ყველა პატარა ერია და მათ თუ ადამიანებს მოეპყრობი, სოლიდარობის განცდა გიჩდება და ჩვენ მუდმივად გვიყალიბებდნენ ის რომ ჩვენ ესენიანი ჩვენ იმტრები და თურმე ერთ მოწმულ რუსეთ რომელიც ჩვენი ეკლესიები დაანგრია, გადაღება მოხსპო, ის არ კარგი. რა თქმა უნდა, შეგვიძლია ვილაპარაკოთ რომ патриархи просто патриархи ჩავიდა და ყველა და სახალხო დიპლომატია ვაკეთოთ. რა თქმა უნდა, სახალხო დიპლომატია თავისთავად პრობლემა არ არის.